ფლატფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. Sando, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. Დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. Გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Თენკო ანჯაფარიძესთან ერთად. Საინფორმაციო მხარდამჭერი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. Მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და ჩვეულ დროს რადიო იმედის ეთერში იწყება გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თენკო ანჯაფარიძესთან ერთად. Დღეს ჩვენი სტუმარი იქნება შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელოვნებისა და სპორტის ჯგუფის ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო ხუნდაძე და საუბარი შეეხება სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების გამოცდას, კონკრეტულად კი იმ ცვლილებას, რომელიც 2017 წლის ერთიან ეროვნულ გამოცდებზე იგეგმება. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო. მოგესალმებით, თეიკო, მივესალმებით თქვენ. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. ქალბატონო ნინო, პირველი და მთავარი კითხვა, რა თქმა უნდა, შეეხება სიახლეს. Რა სიახლე არის ეს კონკრეტულად, რომ გითხრათ, და რა გახდა აი ამ მცირე ცვლილების მიზეზი? იცით რა, მეოთხე წელი იქნება წელს, რაც სახვით და გამოყენებითი ხელოვნების გამოცდას ჩააბარებენ აბიტურიენტები. აქედან პირველი ორი წლის დაკვირვება მცხადყო, რომ აი ეს დრო, რომელიც დავნიშნეთ გამოცდისთვის თავდაპირველად, რასაკვირველია, ეს იყო პილოტირების შედეგად გამოცვლილი დრო, 3:30. აი ამ ორი წლის დაკვირვების შედეგად მივხვდით, რომ 3:30 იყო ძალიან დიდი ხანგრძლივი დრო ამ გამოცდისთვის. ვინაიდან 2:30-ში ფაქტიურად უკვე აბიტურიენტები გადიოდნენ გამოცდიდან. მაგრამ მესამე წელს, ანუ ამზაფხულს, დავტოვეთ უცვლელი ეს დრო, ვინაიდან გვინდოდა ამ დროის ცვლილება, თუმცა ახალ ფორმატზე გადასვლასთან დაკავშირებით მაინც დავტოვეთ ჩვეული დრო 3:30. თუმცა წელსაც, როდესაც დავაკვირდით ამ ელექტრონული ფორმატის მიუხედავად, ეს დროის ხანგრძლივობა მაინც მოგვეჩვენა, რომ გადამეტებულია, და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ოპტიმალური დრო იქნება 3:00 ხელოვნების გამოცდისთვის. ქალბატონო ნინო, რის ხარჯზე მოხდა დროის შემცირება? თუ შეიცვალა რაიმე ტესტში? ტესტში არავითარი ცვლილება არ იგეგმება, ანუ ტესტის სტრუქტურა რჩება კვლავ ისეთივე, როგორიც იყო. შედგება ის 4 ღია დავალებისგან და ერთი ბლოკი იქნება დახურული დავალებებისა, ასევე ერთი ბლოკი არის ესეთი ამოცნობა მხატვრული ხერხების ნაწარმოებზე, და აი სტრუქტურული ცვლილება არ არის დაგეგმილი, თუმცა აი ამ დროის ცვლილება, უბრალოდ დროის ცვლილება, იმიტომ რომ აი ამ ვაკვირდებოდით ამ სტრუქტურით მიმდინარე ტესტზე მუშაობის ხანგრძლივობას და გადავწყვიტეთ, რომ აი ოპტიმალური დრო იქნება 3:00. არ თუ შეეხება რაიმე ცვლილებას ღვარს, მაგალითად ან მაქსიმალურ შეფასებას? არაფერი, მაქსიმალური შეფასება კვლავ იქნება 70 ქულა და ისევ იქნება ზღვარი 18, ყველა დაბალი ზღვარი იქნება 18 ქულა და ზემოთ უკვე იქნება გამსვლელი. ანუ რეალურად ყველაფერი რჩება კვლავ ისევ, გარდა აი ამ დროის ცვლილებისა, და 9:30 უბრალოდ დააკლდება გამოცდას ხანგრძლივობა. ქალბატონო ნინო, სახვით და გამოყენებითი ხელოვნება ორი თეორიული და პრაქტიკული ნაწილისგან შედგება, თუმცა ხელოვნების გამოცდა, რომელსაც აბიტურიენტები აბარებენ, ითვალისწინებს მხოლოდ თეორიულ ნაწილს. იცით რა, ხო, პრაქტიკული ნაწილი, ანუ ის სახელოვნებო ფაკულტეტები და მიმართულებები, რომლებიც არის უნივერსიტეტებში, პრაქტიკულ მათ ვისაც ჭირდებათ პრაქტიკული ნაწილი, ისინი ატარებენ შემოქმედებით ტურებს. მაგალითად აკადემია, უნივერსიტეტშიც არის ეს ტურები, და ასევე არის თავისუფალ უნივერსიტეტში შემოქმედებითი ტური, და აი ამ ადამიანებისთვის, ვინც შემოქმედებით ტურს ატარებს, მათთვის არის თავისუფალი არჩევანი. მათ შეუძლიათ მხოლოდ 3 საგნის მეშვეობით ჩააბარონ უმაღლეს სასწავლებელში, თუმცა იმიტომ რომ მათ მიიღონ ნაწილეობა საგრანტო კონკურსში, მათ ჭირდებათ 4 საგნის არჩევა, და ხშირად ეს ადამიანები ირჩევენ ხელოვნებას სწორედ. თქვენ აღნიშნეთ, რომ უკვე მეოთხე წელი ჩადა
ანუ 2017 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები იქნება მეოთხე წელი. როდესაც ხელოვნების გამოცდის ჩაბარება შეიძლება აბიტურიენტები საინტერესოა როგორ ვითარდებოდა, როგორ გამოიყურება რიცხვები, შეიცვალა თუ არა სტატისტიკა წლების განმავლობაში, ოღონდ ამის შესახებ ჩვენ გვვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში. გადაცემაში ახლა რეკლამის დროა. Gadasema gamoctebidan gamoctebamde Teiko Anjaparidzestan ertat. Ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის ნინო ხუნდაძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელოვნებისა და სპორტის ჯგუფის ხელმძღვანელი. ქალბატონ ნინო, გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბარი დავასრულეთ სტატისტიკით. თქვენ აღნიშნეთ, რომ პირველად სახვით და გამოყენებით ხელოვნების გამოცდა აბიტურიენტებმა ჩააბარეს 2014 წელს. გამოცდაში მონაწილეობა რამდენმა აბიტურიენტმა მიიღო მაშინ და როგორ იცვლება ეს სტატისტიკა წლების მიხედვით? იცით რა, ჩვენი აბიტურიენტების რაოდენობა სამწუხაროდ არ არის ძალიან დიდი. ანუ პირველ წელს მიიღო მონაწილეობა 175 აბიტურიენტმა, მეორე წელს მიიღო 195 აბიტურიენტმა მონაწილეობა და წელს 220 აბიტურიენტი იყო დარეგისტრირებული ჩვენ გამოცდაზე. მართალია დიდი ცვლილება არ არის, მაგრამ ძალიან მოხარულები ვართ იმ თვალსაზრისით, რომ აი ამ ადამიანების ნაშრომები საკმაოდ კარგი დონის არის. და ასევე მინდა აღნიშნო, რომ თითქმის, ანუ სულ 9 თუ 10 ადამიანი იყო ჩაჭრილი ჩვენ გამოცდაში. მეტი ჩაჭრილი არ გვყავს და ქულებიც საკმაოდ მაღალი ქულები დაიწერა. ქალბატონ ნინო, პროცედურა არის ასეთი, რომ ჯერ უმაღლესი სასწავლებლები ირჩევენ ჩასაბარებელ საგანს გულისმობ არჩევითი საგნის ჩამონათვალს, ხოლო შემდეგ უკვე აბიტურიენტები აკეთებენ საკუთარ არჩევანს. ალბათ გარკვეულწილად ეს დამოკიდებულია უმაღლესი სასწავლებლების არჩევანზე. როგორი არის აი უმაღლესი სასწავლებლების აქტივობა ამ მიმართულებით? რამდენად ხშირად ისინი ირჩევენ სახვით და გამოყენებით ხელოვნების გამოცდას? მინდა აღნიშნო, რომ ძალიან მოხარულები ვიყავით, როდესაც პირველ წელს გამოცხადდა ჩვენი გამოცდა. ეს იყო მარტის თვე და მაშინ ყოველგვარი ესეთი შეხვედრებისა და იმ აგიტაციების გარეშე ეს გამოცდა აირჩია სამხატვრო აკადემიამ, ილიას უნივერსიტეტმა, აირჩია თეატრალურმა უნივერსიტეტმა და ტექნიკურმა უნივერსიტეტმა და კიდევ ანუ სხვა უნივერსიტეტებმა რეგიონებშიც. თუმცა არ არის ძალიან დიდი რაღაც, გარკვეულ მიმართულებებზე არის არჩეული. სამწუხაროა ის, რომ ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ესაგანი არ აურჩევია არჩევით საგნად და ისინი აი ჰუმანიტარული პრინციპში ყველა ჰუმანიტარულ მიმართულებაზე ყველგან შეიძლება ამ საგნის ჩაბარება, ისე როგორც ფილოსოფოსებს შეუძლიათ ჩაბაროთ, ჩაბარონ აღმოსავლეთცოდნება, დასავლეთ ევროპულ ენებზე სწავლის გაგრძელების სურვილმა სტუდენტებმა, რატომაც არა, თუ ისტორია შეიძლება და ისტორიით შეფასდეს მათი ანალიტიკური აზროვნების უნარი, ასეთივე ტიპის დავალებები გაცილებით უფრო ღრმად ჩნდება ანალიტიკური აზროვნების უნარი ჩვენი გამოცდის მეშვეობით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შედარებითი ანალიზი, ანალიზს აკეთებენ ბავშვები, აკეთებენ გარკვეულ ესეთ არგუმენტირებულ დასკვნებს წარმოდგენილ ხელოვნების ნიმუშებზე, მათი ცოდნა შეიძლება ფაქტობრივი მასალის ცოდნა შეიძლება სრულებითაც არ იყოს რაღაც განუზომელი, თუმცა დავალებები ისეა აწყობილი, რომ თუ ადამიანს განვითარებული აქვს ანალიტიკური აზროვნების უნარი და არგუმენტების მოხმობა მას თავისუფლად შეუძლია ჯელობის უნარი თუ განვითარებული აქვს, ეს ყველაფერი ნაცვლად შეიძლება რომ ჩვენ გამოცდის მეშვეობით გამოვლინდეს. ისე რომ გარდა იმისა რომ სახელოვნებო მიმართულებებს შეუძლიათ რაირჩიონ ესაგანი, თავისუფლად შეუძლიათ ჰუმანიტარული დარგის ყველა სპეციალისტის შემოწმება ამ საგნის მეშვეობით. ქალბატონინო, თქვენ აღნიშნეთ, რომ არ არის მხოლოდ ტესტი დამყარებული ფაქტობრივ ცოდნაზე, მაგრამ რა თქმა უნდა აუცილებელია გარკვეული ცოდნა, გარდა იმისა რომ ჰქონდეთ
შესაბამისი უნარი. აი რა შემთხვევაში ურჩევთ აბიტურიენტებს რომ დაიწყოს ხელოვნების უნივერსალური ენის შესწავლა, უფრო მეტად დაუახლოვდეს მას? იცით რა, ეს შესწავლა მინდა გითხრათ, რომ ზოგადად სოფლიო საგანმანათლებლო სისტემებში ხელოვნება არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საგანი. ყველგან, იმიტომ რომ ეს არის საგანი, რომელიც ავითარებს წარმოსახვის უნარს, რომელიც ავითარებს შემოქმედებით უნარს, რომლის თეორიული ნაწილი შესწავლა ავითარებს სწორედ ანალიტიკური აზროვნების უნარს და ყველაზე შეფასების უნარს, რაც ყველაზე მთავარია, და საკუთარი თავში გარკვევის უნარს, რა მოსწონთ, რატო მოსწონთ, რატო არ მოსწონთ და ასე შემდეგ. ასე რომ ყველა ადამიანს რეალურად ბავშვობიდან ჩემი რჩევა იქნება ყველა მშობლისთვის, ყველა მოსწავლისთვის, რომ მათ რაც შეიძლება ადრიდან დაიწყონ ამ საგანთან ზიარება, ამ დარგთან ზიარება ზოგადად. ყველა თვალსაზრისით მათ შეუძლიათ ხატვა, არ შეუძლიათ ხატვა, მოსწონთ ეს ფერო თუ არ მოსწონთ. აი ადამიანის ინტელექტი, ადამიანის შეხედულებები, ადამიანის ფასეულობები ძალიან ღრმავდება ხელოვნებასთან მიმართებაში. ასე რომ ჩემი რჩევა იქნება, რომ რაც შეიძლება მეტად აქტიურად იყვნენ დაკავშირებული ამ სფეროსთან, თუნდაც სამოყვარულო დონეზე. და არ აქვს მნიშვნელობა ჩააბარებენ თუ არა, აირჩევენ თუ არა ისინი ამ საგანს იმისთვის, რომ გახდნენ უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები. აი თქვენ ახსენეთ, რომ ბავშვობიდან მაინც როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება რომ მშობელმა შვილთან დაამყაროს ურთიერთობა, აზიაროს ის ამ სამყაროს, როგორი არის ყველაზე მარტივი გზა რომ გაუჩნდეს ბავშვს ინტერესი? უპირველეს ყოვლისა, მე საკუთარი გამოცდილებით ეხლა ჩემ შვილიშვილთან დამოკიდებულებაში, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბავშვებს უვითარდებათ აი ეს დამოკიდებულებები პრაქტიკულად ამ ყველაფრის განხორციელებით. აი ძალიან ხშირია ის, რომ უნდა მისცეთ ადამიანს იმის საშუალება, იმ პატარა ადამიანს იმის საშუალება, რომ მან დახატოს, რაღაც გამოძერწოს, რაღაც შექმნას თავისი ხელით, და ეს უკვე იწვევს ამ ინტერესებს და მერე თანდათან უკვე იწყებენ ამ ყველაფრის დათვალიერებას. აი სხვამ როგორ გააკეთა, ეს როგორ მოახერხა, აღფრთოვანებას იწვევს ეს ყველაფერი და აი ამ აღფრთოვანებასთან, მოწონებასთან ერთად მერე უკვე ინტერესი თანდათან ღვივდება. თუმცა ის მის მიერ კეთება საკუთარი საკუთარი ანუ შემოქმედებითი იმპულსების გამოვლენა პირველად იწვევს სწორედ აი ამ ინტერესს უკვე შემდგომში. ასე რომ რაც შეიძლება მეტი უნდა მივცეთ ბავშვებს, რომ ხატონ, გამოძერწონ, დაჭრან, დააწეპონ და ასე შემდეგ. ეს უკვე 2-3 წლის ასაკიდან თავისუფლად შეიძლება ამ ყველაფრის განხორციელება. ქალბატონინო, დაუბრუნდეთ ისევ ეროვნული გამოცდების თემას. თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენ ტესტში არის შედარებითი ანალიზი, ვიცით რომ წინა წლების ტესტში იყო ილუსტრაციები. იქნება თუ არა წელსაც აი ასეთი ტიპის დავალებები? პრინციპში თქვენ აღნიშნეთ, რომ ცვლილებების აცვლილებები არ იგეგმება, მაგრამ თუ არსებობს სტატისტიკა, რომელი დავალების შესრულება უჭირთ ყველაზე მეტად და რაზე გაამახვილონ ყურადღება განსაკუთრებით აბიტურიენტებმა? მადლობთ თეიკო. ყველა დავალება ჩვენთან არის ვიზუალური მასალის წარმოდგენილი. წარმოუდგენელია ხელოვნების ნიმუშზე იმსჯელო ვიზუალური მასალის გარეშე. ამიტომ ყველა დავალებას ახლავს თან ვიზუალური მასალა საკმაოდ დიდი ზომით, რომ ადამიანმა კარგად შეძლოს დაკვირვება ამ გამოსახულებებზე. ეს არის სხვადასხვა დარგის ნიმუშები, აქ ხდება არქიტექტურაც, ქანდაკებაც, გამოყენებითი ხელოვნების ნიმუში და რასაკვირველია მხატვრობის ნიმუში. და ყველაზე რთული მაინც მე ვთვლი, რომ არის შედარებითი ანალიზის შესრულება, ამ დავალების შესრულება. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ მაინც კარგად ართმევენ ადამიანები თავს ამ დავალების შესრულებას, იცით? ამას თავისი ტექნოლოგია აქვს ამ დავალებას. ანუ არ უნდა იყოს ცალ-ცალკე დახასიათება რაღაცების, ეს უნდა იყოს ერთმანეთთან მიმართება. სად არის განსხვავება, სად არის მსგავსება და რა არის საფუძველი ამ მსგავსებისა თუ განსხვავებისა? ეს არის ძირითადად აი ამ დავალების შესრულების დედა არსი, ასე ვთქვათ, ესეთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელსაც ჩვენ ვაქცევთ ყურადღება. შეიძლება ეს ანალიზი არ იყოს დეტალური, შეიძლება, თუმცა უნდა იყოს ძალიან ღრმა. ის თითოეული წინადადება, რომლითაც გამოხატავს ამ მსგავსებასა და განსხვავებას და აი ამ საფუძვლებს, თითო წინადადებითაც რო იყოს ჩაწერილი, სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ადამიანმა უმაღლესი ქულა მიიღოს.
Calpatonino da bolo kitva, eheba pedagogebis gamostas, cels pirvalat chabares, gavidnen gamostas, sportisa da muzikis mastavleblebi, iqo tvare interesi am gamostis mimart. Interesi iqo sakmaot didi teiko, procesi tsaimam tsarimarta sakmaot kargat, 1000-ze metma adamianma chabara muzikis gamotsda da 800-ma tu 900-ma aplikantma chabara sportis gamotsda, ise rom უკმაყოფილო არც სტრუქტურით ამ ტესტის აგებულებით არც დავალებების სახეობ ტიპებით ადამიანები არ ყოფილან საკმაოდ დიდი იყო ინტერესი ისე რომ ადამიანები იყო უკმაყოფილი რომ ეს საგნები შემოვიდა მიმოქცევაში ასე ვთქვათ და კიდევ ერთი თემა ჩვენი დღევანდელი გადაცემის ეს არის სპორტის უნივერსიტეტის ახალი ინიციატივები სწორედ წინა სამშაბათს ჰქონდა ჩვენ ამ თემაზე ვრცელი საუბარი და სატელეფონო ხაზზე არის ახლა სპორტის უნივერსიტეტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ბატონი ვლადიმერ ბოჟაძე მოგესალმებით ბატონო ვლადიმერ მოგესალმებით მიესალმები რადიოს მენელს ბატონ ვლადიმერ, დავიწყოთ ჩვენ დღევანდელი საუბარი, შეეხება კონფერენციას. როგორც წარიმართა კონფერენცია, რა იყო მთავარი თემები და რა იყო მისი მთავარი მიზანი? ჩვენი უნივერსიტეტი წელიწადში ორჯერ ატარებს ხოლმე ასეთი ტიპის კონფერენციას, 15-16 ნოემბერს ჩატარდა ასევე სამეცნიერო კონფერენცია, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ არამხოლოდ ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები, არამედ თელავის, გორის, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი მასწავლებლები ეკუთვნოდნენ მონაწილეობას 22 მოხსენება გაკეთდა ამ ორი თვის განმავლობაში და თემა იყო სპორტის თანამედროვე გამოწვევები სპორტში და ბუნებრივია უმთავრესი თემა სწორედ ეხებოდა სპორტის განვითარებას საშუალო სკოლებში და ასევე სპორტის განვითარებას და სპორტში არსებულ მდგომარეობას უმაღლეს სასწავლებლებში. იყო თუ არა მიღებდია? საბოლოოდ უნდა ითქვას, რომ კონფერენციამ ძალიან მაღალ დონეზე ჩაიარა, ძალიან მაღალი იყო ინტერესი გვესწრებოდა განათლების სამინისტროს წარმომადგენელი, ასევე სპორტისა და ახალგაზრდული საქმის სამინისტროს წარმომადგენელი, მათ თავად მოისმინეს ყველა მოხსენებები და კიდევ უფრო დეტალურად გაეცნენ იმ პრობლემსაც მათ სფეროში ასე თქვა არსებობს და ჩვენ უახლოეს დღეებში მიმართავთ ოფიციალურად უნივერსიტეტის სახელით სპორტის და ახალგაზრდული და ასევე განათლების სამინისტროს შესაბამისი რეკომენდაციები განათლების სამინისტროს ნაწილის საქმეუნდა ეხება საშუალო სკოლებს და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ 2017 წელს უკვე სავალდებულო 3 საათი ხდება სპორტის გაკვეთილები პირველ და მეექვსე კლასში, ასევე კიდევ უფრო მეტი ნაბიჯები გადაიგდას სპორტის პოპულარიზაციის და მასობრივი თვალსაჩინო საშუალო სკოლებში, განვითარდეს აუცილებლად სპორტის ინფრასტრუქტურა საშუალო სკოლებში, სწორედ სკოლა გახდეს ბავშვებისთვის ადგილი, სადაც მათ შეუყვარდება სპორტის სხვადასხვა სახეობები და მერე ექნება სურვილი წელი ცხოვრება მისდიონ ცხოვრების ჩასაღისთვის, თუ ისინი უმაღლეს მიღწევებს ვერ მიაღწევენ. იგივე ხება ასევე უმაღლეს სასწავლებლებს და ჩვენ ასევე გვაქვს სურვილი, რომ სპორტი დაბრუნდეს საუნივერსიტეტო სპორტი უნივერსიტეტებში და სპორტი როგორც არჩევითი საგანი შემოვიდეს და სტუდენტებს მიეცეთ საშუალება დამატებითი კრედიტები აიღონ ამ მიმართულებით. ანუ კონკრეტული გეგმა იყო შემუშავებული კონფერენციაზე, თქვენ ამ თემაზე საუბრობდით ჩვენს წინა გადაცემაში, ამ გადაცემამ საკმაოდ დიდი გამოხმაურება გამოიწვია, თქვენ საუბრობდით ერთ-ერთ მთავარ ინიციატივაზე, რომელიც სწორედ უმაღლეს სასწავლებელს შეეხებოდა, აი ეს არჩევითობის დამატება, სპორტის საგნის დამატება. რა ნაბიჯები არის გადადგმული აი ამ მიმართულებით? მიმდინარეობდა კონფერენცია და კონფერენციამ მოხსენებებმა, რომლებიც ეხებოდა კიდევ მეორება, არამხოლოდ ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები იყვნენ, განსაკუთრებით გემეულია ეს რეგიონებში არსებული უმაღლესების სასწავლებლებისთვის, მათ ძალიან მაღალი ჰქონდათ დიდი ტრადიციები ამ ყველაფერს, მაგალითად იგივე თელავის უნივერსიტეტს საცურაო აუზიც კი ჰქონდა, თავის დროზე ბუნებრივია და ესეც ინფრასტრუქტურა სამწყალო და აღარ არსებობს არამხოლოდ თელავის, არამედ ბევრ სხვა უნივერსიტეტებში და ძალიან გულდა საწყვეტია, რომ სტუდენტებს არ ეძლევა და არამხოლოდ რეიტების აღების საშუალება, არამედ საკუთარი თავის განვითარების საშუალება სტუდენტურ წლებში და სტუდენტური სპორტი იცით კი ძალიან პოპულარულია დასავლეთში და ზოგადად სპორტის მასობრიობის თემა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენს ქვეყანაში 2013 წელს ჩატარდა კვლევა და ფაქტობრივად 50%-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე ამბობს, რომ არანაირი სპორტული და ფიზიკური აქტივობა არ აქვს წლის განმავლობაში, არათუ სეზონურად დაუშვათ ან უმეტეს ყოველდღიურად. ეს ძალიან სამწუხაროა, იცით თქვენ, რომ ჯანმრთელობის პრევენციის თვალსაზრისი სპორტის მასობრიობის განვითარება დამატებით სტიმული იქნება და ძალიან ბევრ ხალხს დაზოგავს სწორედ ჯანდაცვაზე. ამიტომ კონფერენციამ კიდევ ერთხელ დაგვაცხინა იმ აუცილებელი ნაბიჯების გადადგმაში, რომელიც არსებობს და ჩვენ კიდევ მეორე ოფიციალურ მიმართულებით განათლების სამინისტროს და ბუნებრივია ამას შესაბამისი შეთანხმება
მოეცემ უფრო მეტ თქვენი ციტრო ჩვენ გვინდა რომ ავტორიზაციის მოთხოვნებში ჩაიდოს ყველა უნივერსიტეტი რომელსაც ან ახლა გაიხნება ან ბევრ უნივერსიტეტში თქვენ ახლა უდგება სწორედ 2017 წელს ხელახალი ავტორიზაციის ვადები გათვალისწინებული იყოს რომ მათ მოეთხოვთ რომ დამატებითი რაიმე სახის სპორტული ინფრასტრუქტურა შექმნან ეს ღია იქნება თუ დახურული სპორტული რაიმე და ინფრასტრუქტურა ეს თავად უნივერსიტეტებმა გადაწყვიტონ მაგრამ არსებობდეს ნებისმიერ უნივერსიტეტში გარკვეული სივრცე სპორტის განვითარებისთვის და სპორტული ძალიან დიდი მადლობა ბატონ ვლადიმერ წარმატებას გისურვებ შევახსენებ ჩვენს მენელებს რომ სატელეფონო ხაზზე იყო ვლადიმერ ბოჟაძე სტუდიაში კი ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ქალბატონ ნინო ხუნდაძე შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელოვნებისა და სპორტის ჯგუფის ხელმძღვანელი მე მგონი საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა გვისმინეთ ყოველ სამშაბათს რადიო იმედის ეთერში და მე გემშვიდობებით მომავალ კვირამდე იმედიან კვირას გისურვებთ. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი.